Португалияში დღეს საქართველოს არაგმულ ნაკრები უაღრესად პრინციპულს შეხვდრას გამართავს პორტუგალიის გუნდის წინააღმდეგ. გამარჯვების შემთხვევაში ტიმ ლეინის გუნდი 2011 წლის მსოფლიოს თასზე გასვლას ფაქტობრივად დაინახავს. თამაში თბილისის დროით 19 საათზე დაიწყება. მატჩისთვის საგანგებოდ ემზადებიან თბილისის კაიზერში საქართველოს რაგბისთან ნაკრების ფანკლუბი ოფიციალურად შეიქმნება. კაიზერში პორტუგალიისა და საქართველოს ნაკრების მარს ვეტერანი მორაგბეები და რაგბის კავშირის თანამშრომლები დიდ ეკრანზე უყურებენ. აქციის ორგანიზატორი საქართველოს რაგბის კავშირი და ლუცახარში ნატახტარია. Ჩვენი შეკრების მიზანი ბავარიულ ლუცახარში საკმაოდ მნიშვნელოვანია. ეს არის ქართული სარაგბო ფანკლუბის ოფიციალური დაარსების აღნიშვნა, ასე ვთქვათ, რომელიც დაემთხვა მეტად მნიშვნელოვან მატჩს, საერთაშორისო მატჩს საქართველოსა და პორტუგალიის ნაკრებ გუნდებს შორის.